მოგესალმებით იარაღის მოყვარულებო, ყველა კარგ ადამიანს კეთილი სალამი ჩემგან ასე რომ ვთქვათ. მოკლედ ჩვენს წინაშე არის ბენელი M2-ის ლულა, რომელი ლულაც ასე რომ ვთქვათ, იყო მატოვი დაფარვით, აი ესეთი მატოვი დაფარვით და თავისმა მეპატრონემ როგორც მომითხოვრო, ანუ გაცვთა გაუვიდა ფერი ლულას, აი როგორც აი ამ მუფტაზე არის ისევ დარჩენილი თავის ძველი მატოვი დაფარვა და აი როგორ დავიდა მეტალის ფერამდე. აი ესეთნაირად დაემართა. შემდეგო მივიტანე მანქანის მალიართანო და მოკლედ საერთო გადაწყვეტილებით გადაწყვიტეს, რომ მანქანის მატოვის აღებავით შეღებეს და გამოვიდა ესეთი, მაგრამ ჯერ დაასხეს გრუნტის შემდეგ დაასხეს საღებავი და ძალიან სქელი გამოვიდა, ასე რომ ვთქვათ, დატანა საფარისა ლულაზე. აი უყურეთ რა სქეზია, ეხლა ტელეფონში ეს ყველაფერი არ აღიქმება იმ სიმძაფრით, როგორც არის რეალურად, მაგრამ დაეწყო შემდეგ ესეთი ატკეჩვები, როგორიც გვაქვს აქ, ეხლა აქ დამცავი ლენტი აქვს გადაკრული, რომ დაეწყვია ჟანგვისგან ეს ყველაფერი. აი ამ ადგილასაც უყურეთ რამ სისქეზეა, ალბათ ეტყობა, მაგრამ რეალურად კიდე არ აღიქმება, ძალიან სქელი საფარი ატევს. შემდეგო ნადირობის დროს, თოფის სროლის დროსო მეგობრის სავაზნე ფანჯრიდან ამოვარდნილმა მასრამ მოხვდა ლულაზეო და აი ესეთი ატკეჩვა გააკეთაო. აი აქაც როგორ არის ატკეჩილი მასრის ქუსლით, თოფიდან ამოგდებული მასრის ქუსლის მონახვედრი. აი ამიტომ არის, როცა ვსაუბრობ ხოლმე, რომ მანქანის საღებავი არ მუშაობს თოფის ლულაზე იმ დამაჯერებლობით, როგორც ეს ჩვენ გგონია. აი ეს ფაქტები აღნიშნავს მაგ ყველაფერს. რისი თქმა შეიძლება, მოკლედ ბენელსაც უჭირს ხარისხიანი დაფარვა საშუალო სეგმენტში, ასე რომ ვთქვათ, ანუ ბენელს აქვს best დაფარვა ყველაზე კარგი. თავი ბენელის გამომხილველებებით ძალიან იოლად ფუჭდება, თუ არ დავასხავთ მატო ან არა მატო ნებისმიერ დამცავ ლაკს, რაც შეთავსებით იქნება მის ზედაპირთან მიმართებაში. ხო და მოკლედ აგერ ბენელია, რომელიც 6000 ლარამდე ღირს, ასე რომ ვთქვათ, და კი არა, შეიძლება მეტიც და ესეთ მდგომარეობაში. ეხლა ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს შავი გარსი უნდა გავარიდოთ და როგორც ჩემი მასაი მარას შემთხვევაში გავედით აბსოლუტურ რკინაზე, შიშველ რკინაზე, როგორც გვიჩანს აქ, იგივენაირად უნდა გავიდეთ მთლიანად შიშველ რკინაზე, უნდა დავამუშავოთ ქვიშაჭავლით ზედაპირი, რომ შემდეგ დავასხათ შავი მატოვი ცერაკოთი. ლულა ისე იქნება შავი, დავასხავთ შავ მატოვ ცერაკოთს და დავასხავთ მატოვ ლაკს იმ შავ დამცავ ცერაკოთის საღებავზე კიდე ზევიდან. აი ეს ატკეჩვები არის იმისი ერთ-ერთი ინდიკატორი, რომ ლულა არ არის სწორად დამუშავებული და სწორად რო არის დამუშავებული, იმის შესაბამისად კიდე არასწორად არის სისქე დატანილი, რაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ სისქის დამცავი ფენების დატანა თოფის ლულაზე, რადგან არ მოხდეს ესეთი რაღაცეები.
ნახოთ ჩვენ რა გამოგვივა და რამდენად კმაყოფილი დაგვრჩება ამ თოფის მეპატრონე. აბა დავიწყოთ ახლა პროცესი და დანარჩენი გზადაგზა მოემატება სათქმელიც და საჩვენებელიც. მოკლედ მეგობრებო, ესეთნაირად გავაშიშულეთ ჩვენ ეს ლულა თავისი იმ შავი საღებავისგან და გრუნტისგან. ერთი გაშიშვლება გავაშიშვლეთ ესე. ეხლა ეს ალბათ ამ დარჩენილ რაღაცეებს ხედავთ. ამას მოხსნის აცეტონი თავის ცხიმებთან ერთად, ასე რომ ვთქვათ. ეხლა ჩავალოთ ამას 9 საათი ჩვენ აცეტონში, მოხსნის თავის ცხიმებთან ერთად და მე ქვიშაჭავლით დავამუშავებთ და მივიღებთ იმას, რაზეც შემდეგ უკვე ცერაკოტი უნდა დავასხათ. აბა ვნახოთ რა გამოვა. აი იმას დავაკვირდით ბენელი M2-ის ზედა ნაჭდევებით ამასე რაც არის. რეტაისაც ზუსტად ესეთი ნაჭდევები აქვს სამიზნე თამასაზე. ანუ ბენელის ღირსეული შვილობილია რეტაი შეიძლება ითქვას რა. მთლიანად დაიფარა ჩვენი ლულა. თავარი ადგილი რაც არის ასე რომ ვთქვათ აცეტონში და უკვე რამდენი ჭუჭყი გაუშვა აი ამ სიშავეებს დააგვიდით შიგნით წერტილებად რო არის. აი ეს არის აცეტონის ეფექტი, რომ მოხსნას ყველა ჭუჭყი და ნაგავი ლულიდან. ამის შემდეგ შიშველი ხელებით შეხება აღარ შეიძლება, ვსიო ვაფარებს და 9 საათს ვტოვებ. მოკლედ ამოვიღეთ აი ესე მაქსიმალურად რაც შეეძლო აცეტონმა მოხსნა, ნაგვები გაასუფთავა მთლიანად ლულა. ძალიან მნიშვნელოვანია მოკლედ ლულის გასუფთავება, ისე არ გამოვა არაფერი რა. ხო და ეხლა გადავდივართ დამატებით სამუშაოზე. ეხლა ჩავატარებთ ქვიშაჭავლის ამბავს. მოკლედ დავამუშავეთ ჩვენი ლულა ესეთნაირად. ეხლა ცოტა შუქი ცუდი მხრიდან გვაქვს და ბოდიშს ვიხდი, ყველაფერს იდეალურად ვერ გადავიღებ, მაგრამ წარმოდგენისთვის საკმარისია. აი ბენელი M2-ისგან მივიღეთ ესეთი ლულა. თავისი სიაებ წარწერებით და ყველაფრით ქვიშაჭავლით დამუშავების შემდეგ. აი ესეთი ერთგვაროვანი ზედაპირი მივიღეთ. ოღონდ მინდა იმისი თქმა, რომ რეტაის სალულე მასალა უფრო თეთრი იყო. ეს უფრო რაღაცა ესეთი მუქ ფერში დარჩა რა, ესე რომ ვთქვათ. ესეთ მუქ ფერში დარჩა. აი ესეთნაირად მთლიანად მოიხსნა ყველა კუთხიდან და ყველა ღრიჭოდან რო იტყვიან ზედმეტი ყველაფერი და არის სუფთა ცარიელი რკინა დარჩენილი. აქედან არის ესეთნაირად გვაქვს დაცული, რომ რამე არ შეგვივიდეს და ყველაფერი არის სუპერ. ესეთნაირად ბატონოჩი. საღებავები კი გვაქვს თავად აქ წარმოდგენილი.
C102 სერიის შავი მოდების აღებავი და ეს არის ჩვენი ცერაკოტის ლაკი. ესეთი ლაკი არის წარმოდგენილი კითი. აი ამ ორ კომპონენტს გამოვიყენებთ ახლა ამ ლულის გასაკეთილშობილებლად და დასაცავად. ხოლმე თავისი საწური რა თქმა უნდა, პარალელურად 190 მიკრონიანი უნდა იყოს ესა და აგერ გვაქვს ესეც ახალი. ეხლა ამებს შევანჯღრებთ მოკლედ და წავა საქმე, ჯერ დაესხმება ეს, მერე გარკვეული დრო გავა და შემდეგ დაესხმება ლაკი. აბა წავედით. აი ეს 10 წუთი უნდა ვანჯღრიოთ ახლა ეს პატივცემული საღება. მოკლედ ვიწყებთ შეღებვას. აი მოკლედ ახლა ეს შუქზე ბზინვარებს, მაგრამ რო გაშრება აი გვერდზე რო ჩანს თლიანად ესე დამატოვდება. აჰა, წარწერებიც ეთყობა ყველაფერი. ტყუილა ნერვიულობდით, რომ წარწერები არ დაემჩნეოდა და იქ ლეიკო დავაკარით დამატებით, მაგრამ აი როგორ იდეალურად გამოჩნდა წარწერები გიუყურებთ. ხო და
ასე დამგვარად ბატონო, აი ესე გაშავდა ჩვენი თეთრი ლულა. შავი, მატოვი, ცერაკოტი. ბენელი M2-ზე. ახლა მას გარკვეულ დროს ვაცდით და გიგითხარით, რომ დავასხავთ ბარემ. აქედან შუქი არ გვაქვს მოკლედ. შუქი არ გვაქვს და ვერ განახეთ სრულყოფილად. თავად სამიზნე თამასას რაც შეეხება, აი ესეთნაირად იდეალურად გამოიყურება. არც აღებავს გამოვსებული და არც არაფერი. აი ესე არის ბატონო. ერთნაირად და სრულყოფილად. ეს არის მოკლედ. დანარჩენსაც ვნახავთ. ლაკის დასხმამდე როგორი იქნება, აი როგორ დამატო და უყურებთ, აღარ ბრიალებს. ლაკის დასხმამდე როგორი იქნება გამშრალი და ლაკის დასხმის შემდეგ როგორი იქნება, მაგასაც განახებთ. მოკლედ, აი გაშრობის შედეგად გახდა ესეთი აბსოლუტური მატოვი. ესეთი აბსოლუტური მატოვი გახდა და ახლა ჩვენ ამაზე დავასხავთ დამცავ მატოვ ლაკს ისევ ცერაკოტისას და ამასთან ერთად ჩემს ახალ Air Control Extreme-საც ჩავსვავ ცერაკოტში. აბსოლუტური მატოვი, აი აბსოლუტური. მოკლედ გავამზადეთ ჩემი ACR series რეტაი. უნდა დავასხათ მატოვი ცერაკოტის ლაკი. აქ რაღაც კამერაში უფრო ყვითელი ჩანს ეს გაუმხლირება, ვიდრე რეალურად არის. ეს ჩვენი ბენელი M2-ის ლულა, რომელსაც ასევე უნდა დავასხათ მატოვი ლაკი. აქ გვაქვს ამონიშნული სანომრე. ესე გამოიყურება ეს ყველაფერი. აი აქედან დაალაგა ფერები, ეს არის ამისი რეალური ფერი. ეს არის რეალური ფერი. დავიწყებთ. და დავიწყეთ მოკლედ ლაკის დაცვა.
ამ ეტაპისთვის ახალდასხმული ლაკით გამოიყურება ესეთნაირად ჩვენი თოფები ოდნავ სიბრიალე ეტყობათ, მაგრამ ეს არის შრობის ამბავი, სადაც შემშრალია უკვე აღარანაირი ბზინვარება არ აქვს. მაგალითად აი ამ თავაკს, მაგალითად ცევიოს არის აბსოლუტური მატი. აბსოლუტური მატია. ესეც ჩვენი ბენელის ლულა ესეთნაირად გამოიყურება. ოდნავ უმნიშვნელოდ სველი ფერი აქვს, მაგრამ საერთო ჯამში არის ის, რაც უნდა იყოს. თავისი წარწერებით და თავიდან ბოლომდე სრულყოფილად ცერაკოტის შავი მატოვის აღებავით და ცერაკოტისვე მატოვი ლაკით დაფარული და შესრულებული ესეთნაირად იდეალურად. შუქის მხრიდანაც ესეთნაირად გამოიყურება. რაც დრო გადის, უფრო და უფრო კარგავს სიბლანტეს, სიბრიალეს და ემატება სიბლანტე. აი მოკლედ მეორე დღე და გამშრალი ბენელი ემორის ლულა. რა ვიცი, მე მგონი იდეალური შესრულება, წარწერები ჩვეულებრივ ეტყობა. მატოვიც ნორმალური მატოვი ფერია, ქვერიტყვი რო პრიალაა. და არც თლათ მკვდარი არ არის, ასე რომ ვთქვათ. რა ვიცი, არის ის, რაც უნდა იყოს რა. მიხლე ეს რო არ იცოდე კაცმა, რომ ჩვენი გაკეთებულია, ვერ მიხვდები ხარხნულია თუ ის არის. და ის აბსოლუტური სიმატოვი. რეტა ისეც. ბატონოჩი, ამაზე მეტი ის არა, იდეალური სიგლუვი აქვს. ვიდრე ქონდა ხარხნულად, იმაზე მეტი სიგლუვე მიცა კიდე ამემან. ეს არის